და ეროვნული საკითხებია მნიშვნელოვანი და როგორ აფასებენ გამოკითხულები ქვეყნის განვითარების მიმართულებას. NDI მორიგი კვლევის შედეგებს აქვეყნებს. სამუშაო ადგილები, ფასები, ზრდა, ინფლაცია, სიღარიბე, ტერიტორიული მთლიანობა, პენსიები, ესა ეროვნული საკითხების ხუთეული, რომელსაც გამოკითხულები მათთვის და მათი ოჯახებისათვის მნიშვნელოვნად მიიჩნევენ. დეტალები ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტმა 2016 წლის ნოემბერ-დეკემბერში ჩატარებული საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების პირველი ნაწილი გაასაჯაროა. დღეს მედიისთვის წარდგენილი მონაცემების მიხედვით ირკვევა, რომ საქართველოს მოქალაქეებს ყველაზე მეტად კვლავ ეკონომიკური პრობლემები და უმუშევრობა აწუხებს. NDI-ის კვლევის თანახმად გამოკითხულთა 34% თავს დასაქმებულად თვლის, 26% კი თავს დაუსაქმებლად მიიჩნევს. კვლევის ავტორების განცხადებით, 2010 წლის შემდეგ აღნიშნული მაჩვენებელი სტაბილურია და ის არ შეცვლილა. ისე ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემას ჩება უმუშევრობა და მოსახლეობის 2/3 თავს მიიჩნევს დაუსაქმებლად. ანუ საკითხი, რაც მნიშვნელოვანი იყო უკანასკნელი 7-8 წლის მანძილზე, ისე მნიშვნელოვნად რჩება. მოსახლეობის დაახლოებით 1/3 ქვეყნის განვითარების მიმართულებას აფასებს დადებითად. აქ შეინიშნება დადებითი ტენდენცია. 2016 წლის მანძილზე მოიმატა ადამიანების რაოდენობა, ვინც ქვეყნის მიმართულებას დადებითად აფასებს, და ასევე აღსანიშნავია ოპტიმიზმი, რომელიც შეინიშნება მოსახლეობაში 2016 წლის მანძილზე. ნოემბერში გაცილებით მეტი, შედარებით მეტი თვლიდა, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება მომდევნო 12 თვის მანძილზე, ვიდრე ეს დაფიქსირდა 2016 წლის შუაში და 2016 წლის დასაწყისში. NDI-ის გამოკითხვას უკვე მოჰყვა პირველი პოლიტიკური შეფასებები. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ქართულ ოცნებას სწორი ეკონომიკური პოლიტიკა არ გააჩნია. მართველი გუნდის პარტიაში კი დარწმუნებულები არიან, რომ უმუშევრობის პრობლემას ხელისუფლება უახლოეს პერიოდში აღბოფხვის. გასაგებია, რომ უმუშევრობა რჩება ნომერ პირველ პრობლემად, მაგრამ ამის შესახებ არადოს არ უარყოფა ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ უმუშევრობა და სწორედ სოციალური ფონი ქვეყანაში არის მისი მთავარი გამოწვევა, რომელიც უნდა დაეძლოს, სწორედ აქეთ არის მიმართული ძირითადი აქცენტები პარტიის და ზოგადად ხელისუფლების მუშაობის. თქვენ იცით ალბათ, რომ გამოქვეყნდა NDI-ის კვლევები და ერთ-ერთ პირველ ადგილზეა უმუშევრობა ჩვენს ქვეყანაში. ეს იმაზე მეტყველებს, რომ მათი პროგრამა, რომ მეტი სამუშაო ადგილი, მეტი ქარხნები და მეტი დასაქმებული, ეს ყველაფერი არის ტყუილი და ამ კვლევებშიც არის ასახული ამ ტყუილის შედეგი. რა თქმა უნდა, მოსახლეობის უმრავლესობა დაუსაქმებელია, ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან სავალალოა, რაც წლები გადის უკეთესობისკენ ჩვენ არ მივდივართ არსად, ანუ პირიქით ჭაობში ვეფლობით. ეს მისბრალია, რომ ქვეყანაში რეფორმების არ ტარდება, არაფრის და არავის ცვლილება არ უნდა რომ მოახდინოს, არანაირი გარდაქმნა, არანაირი რეფორმა, არანაირი წინსვლა, არანაირი ეკონომიკის გაჯანსაღება. ჩვენ სულ უკან მივდივართ სამწუხაროდ და დრო ჩვენს საწინააღმდეგოდ მუშაობს. იმას, რომ სოციალური და ეკონომიკური ფონი არის საგანგაშო, ამას არ ჭირდება არანაირი NDI-ის კვლევა, ეს ისედაც არის თვალსაჩინო და არის ფაქტი და ვფიქრობ, ხელისუფლებამ უმოკლეს პერიოდში უნდა დაიწყოს სწრაფი განვითარების ეტაპი. შეერთებული შტატების ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის თანახმად, უმუშევრობისაგან განსხვავებით მოსახლეობა პოზიტიურად არის განწყობილი ევროკავშირსა და ნატოზე. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება ნოემბრის მონაცემებით მისაღებია 62%-ისთვის, ხოლო მიუღებელია 18%-ისთვის. რაც შეეხება ნატოს, მასში გაწევრიანების კურსი მისაღებია 61%-ისთვის, ხოლო მიუღებელია 25%-ისთვის. წინა კვლევასთან შედარებით ევროკავშირთან მიმართებით დადებითი პასუხის მაჩვენებელი მცირედით გაზრდილია. ნატოსთან მიმართებით კი ასევე მცირედით შემცირებული. აღნიშნულთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია ჩვენს მიერ შემთხვევითი პრინციპით გამოკითხული რესპონდენტების მოსაზრებები. ევროკავშირი არაფერს არ მოგწევს. ა ნატო კაცო, იქაც რომ ვინწავთ, მიხარ, ვის შეგვაქვს, ვის აი რომ მივდივარ, სად მივდივარ? ქართულენას დაგავიწყებდეს ცოტა ხანში შვილო. ქართულენას მალე დაგავიწყებდეს, შეიძლება საქართველო აღარ შეყვეს უკაზებოს. არა, ცუდი არ არის ახლა, მაგრამ ხალხი მარტო სამოგზაუროდ ვინწავა. ან ევროპაში ვინწავა, როცა აქ ქვეყანაში დასაქმება არ არის, უმუშევრობა არის, ხელფასი არ აქვს და როგორ წავლენ? ისე ერთეულები მთავრობის ხალხი მარტო და ალბათ მაგათვის არის ეს უფრო მისაღები და ხალხი ისევ იმ გაჭირებაშია და იმ ციხარიბეშია, რომელია უკეთესი არ ვიცი. რა ვიება? აჰა.
რა მას მოგვიტას ეგ არ ვიცი. თვის მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ არც დასაქმებული ვარ, არც საშუალება მაქვს ევროკავშირში ქვეყნებში წავიდე. არანაირი საშუალება არ აქვს. გაჭირვებულები ვართ, მშიურები ვართ ევროკავშირში წავა, ვისაც ბევრი აქვს და ჩვენაირები ვერც ევროკავშირში წავლენ და ვერც ვირცეთ. საქართველოს მოსახლეობა სტაბილურად რჩება ევროკავშირისა და ნატოს მომხრე. ჩვენს მიერ გამოკითხულთა 71% აცხადებს, რომ ემხრობა იმისას, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. ხოლო 71% აცხადებს, რომ ემხრობა მიზანს გახდეს საქართველო ნატოს წევრი ქვეყანა. განსხვავება შეინიშნება ეროვნული უმცირესობებით დასახლებულ პუნქტებში, სადაც ნახევარი ამბობს, რომ ისინი მხარს არ უჭერენ ევროკავშირს და ნატოს. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტმა მოსახლეობას კითხვა ქვეყნის განვითარების მიმართულებაზეც დაუსვა. გამოკითხულთა 32% პასუხობს, რომ სწორი. 36% თვლის, რომ საქართველო საერთოდ არ იცვლება. 27% კი არასწორ მიმართულებას ასახელებს. გასული 2 წლის მონაცემებთან შედარებით გაზრდილია იმ ადამიანთა რიცხვი, ვინც ქვეყნის სწორ განვითარებაზე საუბრობს, ხოლო შემცირებულია მათი რაოდენობა, ვინც მიმართულებას არასწორად მიიჩნევს. თუმცა აღნიშნული მაჩვენებელი მაინც დაბალია 2011-14 წლებში დაფიქსირებულ შედეგებთან. NDI-ის კვლევის საველი სამუშაოები 2016 წლის 4 ნოემბერი 4 დეკემბრის პერიოდში ჩატარდა. პირდაპირი ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე საქართველოს მასშტაბით 3141 ქართულ, სომხური და აზერბაიჯანულ ენოვანი მოსახლე გამოიკითხა. კვლევის საშუალო ცდომილების ზღვარი +/- 1.8%-ია. NDI-ის კვლევებს შვედეთის საერთაშორისო თანამშრომლობის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით ახორციელებს.